მდინარე გაზრეთულასა და მაშავერას დაბინძურება არ არის ეს ერთი კონკრეტული კაზრეთის ან ბოლნისის ან მარნეულის ან ქვემო ქართლის პრობლემა, ეს მთლიანად საქართველოს პრობლემაა, იმდენად რამდენადაც მარტო ბოლნისის რაიონის კი არა, მარნეულის მნიშვნელოვანი ნაწილი ამით ირტყვება, ხოლო ეს ტერიტორიები, ბოლნისი და მარნეული, საქართველოში წარმოადგენს ბოსტნეულის ბაზრების, ბოსტნეული მომარაგების ძირითად ბეღელს, ასე ვთქვათ. აი, ყველა ბაზარზე ამ ტერიტორიაზე მოყვანილი პროდუქცია იყიდება. ასე რომ მთელი საქართველოს პრობლემაა ეს და თუ არ მოგვარდა, თუ თქვენ როგორ ფიქრობთ ამის მოგვარებას? აი, თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ეს? აი, კარგია, როცა სახელმწიფოს ბიუჯეტში ფული შემოსდის იმის წარმოებისგან, მაგრამ არა იმის ხარჯზე, რომ ქვეყანა დაავადდეს და ეკოლოგიური კატასტროფა მოხდეს. და რას იზრდით? მოთხოვდით ინვესტორს, თქვა, რაღაც ღონისძიებების შეკრება? ინვესტორსაც და სახელმწიფოსაც თავის მხრივ უნდა შეიმუშაოს რაღაც პროგრამები, რომ თუნდაც გამწმენდი ნაგებობები ან რაღაც მსგავსი ღონისძიებები, რომ ეს პატარა მდინარე მთლიანად სრულიად საქართველოს კატასტროფად არ იქცეს. ჩვენ გვაქვს მაგრე ეკოლოგიური კუთხით კონკრეტული პროგრამები და მათ შორის კაზრეთისა და ქვემო ქართლის.